რაც შეეხება თავისუფალ სიტყვას და თავისუფალ მედიას, არ აწყობთ, იმიტომ რომ იქ განსხვავებული ბევრი აზრი ფიქსირდება. ახლა კონკრეტულად თქვენ შემთხვევაში ადგილობრივი სამაუწყებლო ბრძანდებით და ბევრი საჭირო და პრობლემატური საკითხი გაგიშუქებიათ, რომელიც პირდაპირ ურტყავს იმ არადემოკრატიულ ხელისუფლებას და აქედან გამომდინარე არ აწყობთ თავისუფალი აზრი და თავისუფალი რა იმ რეალობის გაშუქება, რაც დღეს ხდება როგორც ჩვენ რეგიონში, ისე მთლიანად საქართველოში. თუ როგორ არის დაცლილი სოფლები, თუ როგორ ნელ-ნელა იცლება ჩვენი ქვეყანა და ანუ ვიბრძვით გადარჩენისთვის, აქ არ არის განვითარებაზე ლაპარაკი და ასევე თქვენც რა, ანუ მაქსიმალურად ეცდებიან, რომ ეს მარწუხები მოუჭირონ თავისუფალ ხალხს. და ვინც არ არის თავისუფალი, კი ჭამს სუფს მოგეხსენებ. ხმას იღებ, შენ მტერი ხარ, აგენტი ხარ, მოღალატე ხარ. და რავი, ესე ანუ ერთ ხალხი გადაკიდეს, დაყვეს ხალხი რა, დაყვეს პარტიების მხარდამჭერებად, დაყვეს სექტანტებად და ის იმას ეძახის, ის ამას ეძახის და ბოლო ჯამში გარბის ყველაზე ძვირფასი, რაც ღმერთმა მოგცა დრო.